ბაქარ, მოკლედ აი, ბაქარი ემზადება გასაფრენად. Pre flight check ყველაფერი გადაიმოწმე, აქსელატორები ჩაბმული გაქვს, ზაპასკა გვერდზე გაქვს და ზაპასკა ყოველთვის გქონდეს. წესრიგებული, უნდა იგდეთ, ცოტა ქარი არის 5 მეტრი წამი 6, ახლოებით, დერიგებით, ცერიგებით, ცოტა უკან გაიწი. ჩვენს რაციაზე სხვა ზის და რაღაც ხმები გვესმის უცნაური. შენ რა შვები გიო, მიდი ჩაიბი. ყველაფერი გადაიმოწმე. ზათხარ, ჩაფუტი შეიკარი. კარგად მიგვივარდეს. ირაკლიმ თავისი ჩაფუტი იყო, ვარო გადაუვარდა? ჩაფუტი გადაუვარდა, მიდი ჩაიბი. გიო. ყველაფერი მოემზადე, აქსელერატორები რაღაცა ჩაიბი. მაგარ, ხა წამოაყენე, ხა ისეთი ქარია ცოტა შესუსტდა. წამოაყენე და შეგიძლია სტაბილურად დააყენებს და ესეთია. აგაგდებს. ნუ მიყვები, უფრო მეტი უნდა ააგდო ზემოთ, უფრო მეტი ბაქარ, უფრო მეტი უნდა ააგდო ზემოთ. ხო, არა, თავზე უნდა დაიყენო, თორე ქარის გამო ვერ ისა რა. მიდი აბა, აი ხალ ეგრე ნუ შეუბრუნდები, კარგად დააყენე. აგდე ხა ესეთი ქარია რომ ადვილად უნდა დაიკავო რა. წამოაგდე. წამოაგდე, გაიწორე, დააყენე. აი, ქარი ჩადგომას პატარაზე დაუცადე, მაგრამ აქ სულ სტაბილური ქარი მოდის. ამიტომ დიახ, არ ჩადგება ქარი. ასეთ ქარში უნდა წამოაგდო და სტარტო დაიჭირო. წამოაგდე. დაიჭი, აეგრე ბაქარ, აეგრე ბაქარ, შემოbrunდი ახლა. კაი, ჯერ არ შემოbrunდე, უკან წამოიღე, ეგრე წამოიღებ და ეგრე წამოიღე, სუპერ, მაგარი ხარ ძალიან ბაქარ. ყველაფერი წესრიგშია, ყველაფერი ჯიგრულად არის. დავაი, მიუშვი, ცოტა მიუშვი. ეგრე და დავაი, წინ ახლა, წინ, ნელა. Давай. Биди. Каджеки. Рациაზე ხო გესმი ჩემი ხმა? ხელი ამიწიე თუ გესმი ჩემი ხმა რაციაზე. კარგია. აი ეგრე ბაქარ. თისკენ გადადი. აი ეგრე დასავლეთის ქარი გაქვს და აი მთის ქედზე გექნება პატარა დინამიკა. ჯერ გადადი იქით ამ ხარეს, გადადი თუ აქცია, მან დავიწყოთ პატარა დამუშავება თერმიკების თუ იქნება, ნახე აბა. ძალიან სტაბილურია, ხო ხედავ, არანაირი თერმიკი არ არის, ცოტაზე ოდნავ აქცია. ასე შემოbrunდი, ეხლა მთისკენ შემოbrunდი, მეორე ქეთისკენ, კვარიათისკენ შეbrunდი და ისე გააგრძელებფენა, აბა, იქ შეიძლება თერმიკი მოყვეს. ეგ აი მაღლა მიდიხარ, ხო ხედავ? აი ეგრე იფრინე. კარგია ბაქარ, ჯერ კიდევ იფრინე რომ მე მოხვევის რადიუსი გქონდეს, უკან რომ მოტრიალდები, მოსატრიალებელი გქონდეს. მიდი კიდე ერთ აღწევს და როცა დაგიწყებს აწევას, აი მაშინ დაიწყე მოტრიალება. მოიცა ერთი აქციოს, ერთი აგაგდოს. აი. აი ხა დატრიალდი ერთი ბაქარ, ოღონდ მარცხენა მხრიდან, მოხვევის რადიუსი კარგი გაქვს. ხო. მიდი დატრიალდი და ისევ წამოდი აქეთ ანძისკენ წამოდი. და ანძის წინ ქედს გაუყევი, აბა, იმედი აღარ ჩაგძირავს, მაგრამ უკვე ჩაგძირა. მიდი ბაქარ ეგრე. აი აბა ნახოთ თუ აგაგდეთ. აი ბაქარ, არაფერი არ არის, მან შეგიძლია 1-2 კიდე დინამიკა აქეთ იქით რუიანი, მაგრამ გირჩევნია წახვიდე რომ სიმაღლე შეინარჩუნო. წადი პლაჟისკენ რა. ქარი რო საიდან მოდის დაბლა? მერაბ, ქარი საიდან მოდის დაბლა? საიდან იქიდან?
აი, ბაქარ, დაბლა მეუბნებიან, რომ ქარი კვარიათიდან მოდის. სარფიდან მოდის. სარფიდან მოდის. თუ არ გიჭრის ქარი, აქსელერატორები ნახე, როგორ გამოიყენე აქსელერატორები, მაგრამ ნელ-ნელა კი მიდიხარ წინ. ისეც ასე. ალექსაც მოვიდა. ვიდიგიო ეხა დამკვირვებლები არიან მოსულები და იცოდე ეხა მაგარი უნდა დასტარტო რა. ალექსა მოვიდა. ბილაურის კომანდა. და ამ დამკვირვებლებს ეგრევე დაიყენე, როგორც ბაქარი ისე რა. გაიცი. ცოტა ეგრევე დაიყენე, კარგად დაიყენე ეხა. და კლასიკა ანახე რა. კლასი ანახე ეხა სტარტის როგორ უნდა. ეგრევე დაიყენე თავზე. ტორმუზი. შემოbrunდი. Давай. Have a nice flight, man. Have a nice flight. არა ეგრე მიუშვიდა ისე. ზიგარ ეგრე ხარ? საჯექი კარგად? კარგია, ჯიგრები ხართ რა. აჰა, მოვიდა. დამკვირვებელი მოვიდა, ზედამხედველი. დილადო, როგორ ხარ? აი, ბიჭო, მოხედავ როგორ დასტარტეს, როგორ მოგეწონა სტარტი. აპარებულია. ეგრე მთისკენ გადადი, გიო, ხელების იმებს არ მოკიდო სტროფებს, ყოველთვის ასე ქორივით გაშლილი გქონდეს არწივივით. ეგრე და ეგრე აკომპენსირე ხოლმე რა ყველაფერი. ო. Давай, მე დიახ. რა გინდა? რა გინდა მოხდა? Кому? Давай, მე დიახ. კარგია. აი, კაქტია, ხო ხედავ? იონი არ არის, მან სორა არის. ეგრე შეგიძლია ეხა პატარა აქსელერატორების გამოყენებაც ნახო, როცა ქარი არ გიჭრის. აი აქსელერატორებს ფეხი ჩაადგი და ნახავ როგორ გამოიყენება აქსელერატორები რა. კაი, მაგრამ ეხა იქ არ არის ამწევი, იმიტომ რომ უბრალოდ ჩრდილო-დასავლეთის ქარია და ამწევი არ არის ჩრდილო-დასავლეთის კარში. ძალიან სუსტი დინამიკა გვაქვს. არ გინდა მოტრიალება, სიმაღლე გირჩევნია რომ შეინარჩუნოს და წახვიდეს ზღვისკენ. წადის ზღვისკენ და ქარი როგორც მითხრეს. აი აქცია მან. აბა მან დაუტრიალდი ეხა დაუტრიალდი. შეიძლება აქციას. აბა ერთი წრე გააკეთე, მარცხენა მხარეს დატრიალდი, კარგია, დატრიალდი, აბა მიმგუნი აიწევი ეხა. აი თერმიკი, სადაც წევს იმ წერტილს და მიუბრუნდი ისევ. მიდი, გააგზელე ტრიალი, გააგზელე, არ გამოხვიდე თერმიკიდან, არ გამოვარდი, აი გამოვარდი. კიდე უფრო სწრაფად დატრიალდი, გამოვარდი თერმიკიდან. მარცხნი, გამოვარდი, უკვე იქ აღარ არის თერმიკი. აი ეგრე იფრინე პირდაპირ და ქარი არის კვარიათიდან მოდის ქარი. ეგრე შეინარჩუნე სიმაღლე და გადადი იქითკენ და ქარი მოდის კვარიათიდან. გახსოვდეს რა მიმართულებით უნდა დაიწყო. თუ არ გიჭრის ქარი, აქსელერატორებს ჩაადგი, ფეხი და გაგიჭრის. კარგია, ეგრე იფრინე პირდაპირ აწი. გიო. სუპერ, კარგი არის ყველაფერი. Marjova. Kargia sistema no. Როგორ მოგწევ? რატო გადაწყვეტე? Okay. Have a nice flight, man. Bakara. Hey, bakara. Da qroqinebine. Pop. У нас тут аэропорт. Вот прям.
Patrzył!